Polo 24 საათის განმავლობაში coronavirusit inficirebulta ricui 5 pacientit gaizarda, ra ce eheba gankurnebulebs COVID-19 kidev 8 adamianma daamartsxa. 7 iulisis monatsemebit kveqanashi sul 958 dadasturebuli shemtkhova, akedan 828 gamojamrtelda. Am tsotebshi Marina Ezugbaia akhl shemtkhovebtan dakavshirebit aketebs ganmartebas da mas pirdapir etershi ktavasobt. Gamojamtelebulebis procentuli raodenobe matulobs ise ukve 87.9%-amdea gamojamtelebulebi da. COVID centrebshi am monatsemebis shejerebit mkurnalobs 105 COVID dadasturebuli. Ekhla es 5 akhali dadasturebuli shemtkhova aseti konfiguratsiis gakhlavt 5-ve aris shemotanili shemtkhova. Akedan 3 aris atvito avtomakanis tskholit. Dar în ce ne ori, ce ule brivișe, mă spunem o calacă pe area. Eha, ce ne centris, mă națeme bis mihetuit, ce ne pușim cu auda, ori gamo geam telebuli pacienti, tagoem ata, ori ahali de adas turebuli, lauda cu ceau zda otri de adas turebuli și întreba. Es ori ahali de adas turebuli și întreba, gahlat, ori pacienti, romelic, rogurcitit, sucolani arian, șemut anele șemut hova, esaris, somhetis republicii dan, șemut suli pacienti, bi romelic, garantin și bzan de bodenda, garantin și copris perioci, monitoring izdros, da, udastur, da, truaris, da, da, sture bulde, gardmo panelic, na, gușin, ciens, centri. Matim dgomareoba, arse buligamo clevebit, arisașul simzimis, დანარჩენი პაციენტების მდგომარეობა სტაბილურია, არც ერთთან არ შეიძლება დაავადების პროგრესირება და გამომდინარე აქედან ყველა პაციენტის მდგომარეობა უცვლელია და ძირითადად საშუალო და საშუალოზე მსუბუქი პაციენტები არიან. Გიახ, საქართველოს მოხალ. კი, საქართველოს მოხალ. კი. გორის სამხედრო ჰოსპიტალიდან გადმოიყვანეს? Карантиниდან გადმოიყვანეს, არ მიკითხავს. გუშინ ხო? O ეს ორი ახალი პაციენტი გადმოყვანილი იქნა საკარანტინო ზონიდან. Ისინი ქვეყანაში შემოვიდნენ, იმყოფებოდნენ საკარანტინო სივრცეში და ჩვეულებრივად კვლევის პერიოდში, როგორც მონიტორინგის შესაბამისობა დაუდასტურდა და გადმოყვანილი იქნა ჩვენთან. Პაციენტების ჯანმრთელობა როგორია ზოგადად COVID ცენტრში? ჩვენთან პაციენტების მდგომარეობა არის უცვლელი, ეს ნიშნავს რომ არც ერთ მათგანთან არ შეინიშნებოდა დაავადების პროგრესირება, სტაბილურია მათი მდგომარეობა და ჩვენი 24 პაციენტებიდან თითქმის ყველა საშუალო და საშუალოზე მსუბუქია. Თავმჯდომარე, მსუბუქია მსუბუქიაში მეორე ტალღაზე საუბრობენ და არის უკვე ნიშნები იმისა, რომ გარკვეულწილად ზოგიერთ ქვეყანაში განახლდა, ზოგიერთ ქვეყანაში კიდე გამძაფრდა. Იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ქვეყანა ინარჩუნებს, აი მონაცემებს, აი ზომიერი მატება, რასაც ქვია, კონტროლირებადი მატება, ეს არის ალბათ საფუძველი იმისა, თუ ჩვენ გავაგრძელებთ COVID-თან თანაცხოვრების აი ამ რეჟიმში ურთიერთობას არსებული რეგულაციების შენარჩუნებით. Imediat rom tu ikneba meore talga es ar ikneba chveni kveqnis dampupeli da rogors pirvel talgas gaumklavdit iseva gaumklavdebit meore talgas es qvelaperi damokidebulia tkuenze chvenze da sakhmtsipoze da me rogors khedav samive vektori zalyan kargat ikceva ertsitskit sakhmtsipo gansakutrebit uvlis am situatsias სამედიცინო სექტორი განსაკუთრებით ყურადღებით და თავგანწირვით იბრძვის და ჩვენს მოსახლეობას თუ გარკვეულწილად გავაგრძელებთ რეგულაციების შესრულებას, ალბათ საგანგაშო მდგომარეობა არ გვექნება. მეზობელი ქვეყნების რთული ეპიდემიარება რამდენად შეიძლება აისახოს ჩვენ ქვეყანას? პასუხი იგივეა. Ჩვენ როგორ მოვიქცევით, იმაზეა დამოკიდებული.
ჩვენ როგორ გავაკეთეთ ჩვენი რეგულაციები, როგორი ტიპის იქნება მეზობელ ქვეყნებში მეორე ტალღის დაწყება და მისი გამძაფრება, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად შეიძლება აისახოს ჩვენზე. აქედან გამომდინარე, ჩვენი ქვეყნის რეგულაციები და მასთან დაკავშირებული ყველა პუნქტის გარკვეულწილად სწორად, ადეკვატურად, დროულად გამოცხადება და შესრულება ალბათ უნდა გახდეს საფუძველი იმისა, რომ ჩვენს ქვეყანაში აი ეს პრობლემა არ დადგეს და გავაგრძელოთ ასეთი ზომიერი კონტროლებადი მატება. ეს ყველაფერი დამოკიდებულია აბსოლუტურად ქვეყანაზე, თავიდან ბოლომდე, მასში მცხოვრებო ყველა მოქალაქეზე და რა თქმა უნდა სახელმწიფოს. სახელმწიფო თავისი სწორი გადადგმული ნაბიჯებით სახელმწიფო მას სწორი გადადგმული ნაბიჯებით შეძლო ქვეყანაში, რომ აი ასეთი კონტროლირებადი ყოფილიყო COVID ინფიცირებულების სიტუაცია ჩვენთან. ჩვენ ხედავთ ხო, რომ ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესო მაჩვენებელი გვაქვს და ეს უნდა შევინარჩუნოთ. შევინარჩუნებთ ყველანი ერთად. ჩვენ სახელმწიფო კლინიკები და მოქალაქეებზე არის განსაკუთრებით დიდი პასუხისმგებლობა რეგულაციების შესრულების თვალსაზრისით. Infecțiuri sauad mqopos samedicino direktori saubrobda kronikis eterši, rogorc moismine timpicirebis akhal shemtkhoebtan dakavshirebit, qvelas tqaro tsnobilia.